დავით ნარმანიას მიერ შესრულებულ წინასაარჩევნო დაპირებების ჩამონათვალს ერთი გამოაკლდა. დედაქალაქის მერმა ფინანსური ამნისტია გამოაცხადა. ავტობუსებში უბილეთობის გამო დაჯარიმებულების შემდეგ სოციალურად დაუცველთა შეღავათების ჯერიც დადგა. ისინი, ვინც დენზე მიბმულ ნაგვის გადასახადს ვერ იხდიდნენ, ვალისგან გათავისუფლებიან. ახალ წელს 11,000-მდე ოჯახი მილიონი ლარის დავალიანების გარეშე შეხვდება. სუბსიდირების დეტალებს კი გიორგი ხუხია გაეცნო. ვერ ვიხდიდი ამბავს და ძალიან ნერვიულობდი, შემდეგ გადავანაწილე, მაგრამ ამაზედაც მაინც მიწევდა ნერვიულობა. ხათუნა ჩერიკაშვილი ერთ-ერთია იმ მოქალაქეებს შორის, რომლებსაც დასუფთავების გადასახადის დავალიანება ყველაზე მეტი აქვთ. 7 სულიან ოჯახს რამდენიმე ასეული ლარის ვალი წლების განმავლობაში დაუგროვდა. მძიმე სოციალური მდგომარეობის გამო ჩერიკაშვილებმა შესაბამის სამსახურებსაც მიმართეს, თუმცა დავალიანების ჩამოწერა ვერ მოხერხდა. 2011 წლიდან დამიგროვდა დასუფთავების დავალიანება. ვინაიდან ვართ უმუშევრები, ვართ სოციალურზე დამოკიდებული, ვერ ვიხდიდით ამ თანხას. ასევე არიან ჩემ გვერდზე მეზობლები. მერიის გადაწყვეტილებით თბილისში მცხოვრებ 10,889 ოჯახს დასუფთავების მომსახურების დავალიანების გადახდა აღარ მოუწევს. შესაბამისი ინიციატივით დედაქალაქის მთავრობამ საკრებულოს უკვე მიმართა. ფილ სერვისი კი მილიონამდე ლარს მოქალაქეების ნაცვლად თბილისის მერიისგან მიიღებს. არსებული საკითხი ეხება 10,959 აბონენტს, რომელიც შეადგენს დაახლოებით 1 მილიონ ლარს. ეს არის სრულად მოსახლეობის დაფარვა ძველი ტარიფის დავალიანების. ეს ეხება მხოლოდ მოსახლეობას და არ ეხება იურიდიულ პირებს. 2011 წლის 24 ივნისს მიღებული კანონის თანახმად თბილისში მცხოვრებ პირს კილოვატ-საათ ელექტროენერგიაზე 5 თეთრი ნაგვის გადასახადი ერიცხებოდა. 11,000-მდე ოჯახს დასუფთავების დავალიანება ჯამში 1 მილიონი ლარი 1 იანვრამდე ჩამოეწერება.